და რომ ამ ფილმით ეს ფილმი გაუშვა და თქვენს ცოტა გაგახსენოთ და ახლა უახლესი ისტორიაში კიდევ ერთხელ ჩავიხედოთ და ყოველ რიგში რაც მინდა გითხრათ ეს არის ეპოქა სადაც ის ხშირად პრემიერ-მინისტრსაც კითხეს რა მე რო ვილაპარაკე მარო მაყაშვილზე მაშინ რა და მის სიკვდილზე რა და ეხაც მინდა გავიმეორო უბრალოდ ის ამბავი რომ ბოლშევიკებმა მოკლეს მარო მაყაშვილი მენშევიკებმა მოკლეს მარო მაყაშვილი დოჟე რომლებიც გაიქცნენ და არ დაეხმარენ არავითარ იმითი ამ იუნკერებს რომელიც იქ ბრძოლობდნენ ისევე როგორც გაიქცნენ და არ დაეხმარენ არწუხელიძეს და ჯარისკაცებს ვინც გმირულად იომა და შეეწირა იქაურობას ეს ვთქვი სხვა არაფერი არ მეთქვია რომ რუსებმა არ მოკლეს აბა ვინ მოკლა რუსებმა არ მოკლეს რუსეთი იყო თავარი ამბავი ბოლშევიკურ ამბავში მაგრამ ეგ ძალიან ბევრი ქართველებიც იყო ძალიან ბევრი ისევე როგორც მენშევიკებში ეგენი წარმოადგენენ ძირითად გამწევ ძალას ბოლშევიკებშიც და მენშევიკებშიც და მარო მაყაშვილი იყო ერთი ქართველი ოქროს პატარა გოგო რომელიც გულით შეეწირა და გულით იბრძოლა თავის ქვეყანას ეს ვთქვი სხვა არაფერი არ მითქვია რა და ზუსტად ეს ეპოქა არის გამოსახული ახლა რაც ხდებოდა მარო მაყაშვილის სიკვდილამდე რა და რაც ხდებოდა დასაწყისში რა მე-20 საუკუნის რა კარგით მოკლედ ეს იყო დღევანდელი ჩემი გადაცემა დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩემთან კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს ღმერთი არის ჩვენთან არს და იყოს ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე რადიო უცნობი და ტელეიმედი წარმოგიდგენთ სატელევიზიო პროექტს უცნობი 26 მაისი წელი 25 მაისი თბილისი მშრალი ხიდი მანიფესტანტებს სამფეროვანი დროშა მოაქვთ რომელიც ერთ დღეში ქალაქის თავზე აფრიალდება სულ რაღაც 600 მეტრში მოახლოებული ისტორიული ცვლილება არ იგრძნობა გუშაგი უკვე არაოფიციალურ ჰიმნს სამშობლოს მღერის სამშობლო ჩემო ლამაზო სამშობლო ჩემო ლამაზო ზურმუხტო ანუ ალმასო ზურმუხტო ანუ ალმასო ვიდრე მე შენ გულზე ლა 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 88 წლის წინ 26 მაისს განსაკუთრებული მოვლენა მოხდა საქართველოში. ქვეყანამ სახელმწიფოებრიობა აღიდგინა. როგორ შეხვდა ხალხი ამ განსაკუთრებულ მოვლენას? როგორ ემზადებოდა და როგორ გაჩნდა ახალი დღესასწაული? დღესასწაული, რომელიც მხოლოდ ორჯერ იზეიმეს. 1918 წლის 25 მაისი
ხვალ საქართველოს დამოუკიდებლობას გამოაცხადებს. ნახოთ, რა წერს იმდროინდელი პრესა. საქართველოს ამ დროს მტრის გარემოცვაშია. თავად ქვეყნის შიგნით კი ანარქია და ქაოსია გამეფებული. თურქი ჯარისკაცი გურიის სოფლებში თავს ისე გრძნობს, როგორც საკუთარ სახლში. ოსმალები იმერეთისკენ მიიწევენ და თუ ქუთაისისკენ გადაწყვიტეს წასვლა, მათი შეჩერება ძალიან ძნელი იქნება. ახალგაზრდობის დიდი ნაწილი ჯარშია. 10,000-ობით ქართველი ლუკმაპურის საშოვნელად ირანსა და თურქეთშია გახიზნული. 25 მაისს თბილისი 18,000 ლტოლვილს მიიღებს. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში 150,000-მდე ლტოლვილია გაბნეული. პური ბარათებით იყიდება, მაგრამ მაინც არ არის საკმარისი. ქვეყანა შიმშილის პირასაა მისული. როგორც ასეთ დროს ხდება ხოლმე პროდუქტებზე ფასებმა მოიმატა. სოფლიდან შემოტანილი ხელის გულის ტოლა პურს სამმანეთად აფასებენ. ადგილობრივმა მეფურნეებმა ტალახივით შავი პური გირვანქა 4 ყაბაზად გაყიდეს. აღმასრულებელი კომიტეტის ბიურომ სამხრეთ და დასავლეთ ნაწილებში მატარებლების მოძრაობა აკრძალა. იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ მათი უკან დაბრუნება საეჭვოა. სასტიკად დაისჯებიან, დახრეტითაც კი. ვინც საქართველოს მიწა-წყალზე რაიმე უწესრიგობას მოახდენს. ბრძოლის ველიდან გამოიქცევა, მძარცველობას დაიწყებს, ანუ საქართველოს მთავრობის განკარგულებას ეურჩება. Соловей, кашечка, канареечка жалобно поет, распоет, напоет и поет. Канареечка жалобно поет. Шагом, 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 раз и шагом мы дойдем до самого Чикаго. Шагом, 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 раз и шагом мы дойдем до самого Чикаго. Что ж ты, я солдат 9-й роты 31-го полка. Вот старый Старовратцы! Хорошо отвечайте! Аванасик Марина, Галина, Галина. Чубарики, чубчики, Галина, Галина. 1918 წლის 26 მაისისთვის დაგეგმილია ძალიან ბევრი ღონისძიება. ყველაფერი დამოუკიდებლობის გამოცხადების გარდა. კვირას 26 მაისს დილით ქართულ კლუბში ქართული დრამატული თეატრის მსახიობთაგან წარმოდგენილი იქნება და-ძმა. ბილეთები იყიდება კასაში დასაწყისი დღის პირველ საათზე. 26 მაისს თბილისის სოციალ-ფედერალისტთა კომიტეტი მართავს ვახტანგ კოტეტიშვილის ლექციას ამიერკავკასია თუ საქართველო. კვირას დილის 11 საათზე ქართული უნივერსიტეტის დარბაზში წყნეთის ქუჩაზე დანიშნულია დამფუძნებელი კრება, პირველი ქართული საფილოსოფოსო საზოგადოებისა. კრებაზე დასწრება ყველას შეუძლია. თბილისის ქართულ მსახიობთა მიერ წარმოდგენილი იქნება ქართულ ენაზე საზაფხულო დარბაზში ღალატი. მაისის 26-ში საზაფხულო კლუბის შენობაში დანიშნულია თბილისის ქართველ ვაჭარ მრეწველთა საზოგადო დამფუძნებელი კრება. კრება დაიწყება 11 საათზე. კვირას 26 მაისს დილის 10 საათზე შედგება საქართველოს ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის მთავარ კომიტეტის კრება პროვინციელ წევრების მონაწილეობით. განსახილველია ფრიად საყურადღებო საკითხი პოლიტიკურ მდგომარეობის შესახებ. ამ დროს საქართველოს ოსმალებთან ომობს. თბილისი როგორც ყოველთვის ლტოლვილებით არის სავსე. ლტოლვილი გურულების სასარგებლოდ მუშტაეტის დემოკრატიულ კლუბში დღეს ახალგაზრდა გურულების თაოსნობით გამართავენ დიდ სალიტერატურო და სამუსიკო საღამოს. ბილეთები იყიდება თეატრის კასაში 5 საათიდან. Amoti, amonatezas, sazgavatsginadeba dres, tu agaradava
სირაჩხანისაგენ ცხვირაზე ულები მოგვაყრიან საკენს და ამიტომ დასავლეთიდან ამაზე ამოდის დღეს თუ აღარ დავართ სირაჩხანისაგენ ცხვირაზე ულები მოგვაყრიან საკენს და ამიტომ დასავლეთიდან ამაზე საზგაბაწყინადება ეს თუ აღარა დავა სირაჩხანისაგენ ცხვირაზე ულები მოგვაყრიან საკენს და ამიტომ დასავლეთიდან ამაზე ამოდის დღეს თუ აღარ დავართ სირაჩხანისაგენ ცხვირაზე ულები მოგვაყრიან საკენს და ამიტომ დასავლეთიდან ამაზე ამონათ 25 მაისია. და პრაქტიკულად არც არავინ იცის და ვერც ვერავინ ხვდება, რომ ხვალ ქვეყნის დამოუკიდებლობას გამოაცხადებენ. თავისუფლებას საქართველოს ისევ გაურებული და მოუმზადებელი ხდება. ყველა მაინც ომზე, შიმშილზე და პოლიტიკაზე ლაპარაკობს. წოდებრივ პარტიულად და ეროვნული ნიშნით დაყოფილი ხალხი ხან ერთი ჯგუფის მოწოდებას ისმენს, ხან მეორისას. ზოგი ერთ პარტიას ემხრობა, ზოგი მეორეს. ყველაზე ძლიერი პარტია სოც-დემოკრატების, ანუ ესდეკების, ანუ მენშევიკების პარტიაა და მათ ნოე ჟორდანია უდგათ სათავეში. ვერც ის და ვერც სხვა ვერასოდეს წარმოიდგენდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა სწორედ ნოე ჟორდანია გამოაცხადებდა. ციტატა გაზეთიდან. საქართველოს მოღრუბლულ პოლიტიკურ ჰორიზონტზე ჯერ სანუგეშო ნიშნის დაპერწკალიც არ ჩანს. ერი კვლავ გაურკვეველ მდგომარეობაში იმყოფება. საქართველო ჰგავს პატარა იალქნებიან დაზიანებულ გემს, რომელიც მხოლოდ განგებისგან ელის ხსნას. ეს უცნაური ახლანდელი ქართული პოლიტიკა კიდევ გრძელდება. არავითარი წინასწარი გადაწყვეტილება, არავითარი გეგმა და ხალხის ნებისყოფისა და სურვილების განჭვრეტა არ ეთვისება ქართველი ხალხის დღევანდელ ხელმძღვანელების მოღვაწეობას. დაპირისპირება კომიკურ ელფერს იღებს. სოციალ-დემოკრატები მარქსის მოწოდებას იმეორებენ. პროლეტარებო ყველა ქვეყნისა შეერთდით. თუმცა ამაზე თბილისში ხუმრობენ. მარქსს ხომ არ უთქვამს მაინც და მაინც თბილისში შეერთდით. ოპერის თეატრის მქონე თბილისი უკვე ევროპული ქალაქია. თავის ხეივნებით, ყავახანებით, საბილიარდოებით, პარკებით, რესტორნებით. რასულს ხმაზე გვამღერებს არ მოსოლშვენი დელავო რასულს ხმაზე გვამღერებს არ მოსოლშვენი დელავო ამ დროს ძალიან პოპულარულია იტალიური ოპერა და სიმღერები. O sole, o sole mio. ქალაქის ერთ-ერთი სტუმარი გაკვირვებული იყო, როდესაც ქუჩაში ფეხსაცმლის მწმენდავი იტალიურ ოპერას ქართული სიტყვებით ღებოდა.
ერთ ბეთქვეშა ვართ ლაბავ მე და შენ წილად გვარგუნის შავი მიწა ჩვენ ერთგულად ჭიმოთ ჭაპანი ჩვენი უსიხარულოდ გავლიოთ დღენი ბელტზე და გადმოვაწვინოთ და შრომის ოფლი მიწას ვაწვინოთ ნუ დამიღონდი შენი უღელი ჩემს უღელზე და არ არის ძნელი მე შენებრ მიწას დავყურებ თვალით რადგანაც ზეცა წამართვეს ძალით შენებრ მეც მელის მიწავით მსხვერპლსა სიკვდილის შემდეგ დასავიწყელსა შენ პირუტყვი ხარ და მე მეტყველი ეგ ჩემო ლაბავ ნუ შეგშურდება რადმინდა ხმალი თუნდ იყოს მჭრელი თუ სიმართლისთვის დამიჩლუნგდება აბა რას გვარგებს ჩვენის გუთანი რომ ეაჩეჩოს მარტო მიწანი და არ მოსთხრიდეს ძირით იმ ბალახს რომელიც უშლის თესლს ამოსვლას მე ჩემის ჭირის ჩემის წუხილის, ჩემის კაცობის გულის დუღილის სიტყვანი გულში მებადებიან, მაგრამ გულშივე უხმოდ კვდებიან. შენ ვერ გაიგებ მეტყველის ტანჯვას, როცა სიტყვას ამართალს გულში კლავს, აქ მენდე ლაბავ, ჩემი უღელი, შენს უღელზე და უფროა ძნელი. მაშრა გაღონებს გასწი ჭაპანსა და გაიტანე გუთანი ბოლოს. ნუ ღალატებ შენ სამხანაგსა ის შენაცხოვრე მაშინ გაცხოვროს სულ სავალალო სურათს წარმოადგენს დღევანდელი თბილისი აფორიაქებული უმიზნო უშინაარსო უსულგულო ადამიანების ხელში ეს დიდი წალკოტი ხალხის ცრემლის გუბედ არის ქცეული ამას ვკითხულობთ 25 მაისის გაზეთში. ქუჩებში გამრავლდა ბუტიკები, გახშირდა ყაყანი, ვაჭრობს პატარა და დიდი, ქალი და კაცი. ფეხს ვერ მოიცვლი, რომ პაპიროს სპიჭკით დატვირთული ლტოლვილი არ შემოგეჩეხოს. გოლოვინის პროსპექტი ნამდვილ ტალკუჩკად არის ქცეული. ვაჟები ამ სივიწროვით სარგებლობენ და დედაკაცებს უადგილო ადგილას ხელებს ჰკიდებენ. თბილისი დიდი დეზერტირების ბაზარს დაემსგავს. ციტატა გაზეთიდან. თეთრეული ქალებისა და მამაკაცებისათვის, აბრეშუმისგან შეკერილი კოფტები, კუწუბიანი ქვედატანები, სახამებლიანი პერანგები, ხალსტუხები, ქოლგები, ქალის სახის კანის კრემები, აზიმი და მეტამორფოზა, საუკეთესო პაპიროსები, აერო, შანტეკლერი, ირისი. საუბარია იმ დროისთვის ქალაქში მოდურ მაღაზია ფინტიკოზაზე. Calvadono finti cosa, caguichete terti posa e razdva figuru bagaggi. Calvadono finti cosa, caguichete terti posa e razdva figuru bagaggi. Если не покажешь, Бог тебя накажет. Calvadono finti cosa, фигуру покажи. Если не покажешь, Бог тебя накажет. Calvadono finti cosa, фигуру покажи. Calvadono Наталья, всхали харту Адамия, раз-два, фигуру покажи. Calvadono Наталья, всхали харту Адамия, раз-два, фигуру покажи. Воду прыгну, как шамая, и поплыву по реке. Арханщико Таугар, файтонщико Гареке. Воду прыгну, как шамая, и поплыву по реке. Арханщико Таугар, файтонщико Гареке. ქართველი დევიცები უარს ამბობენ ჩვენს ცეკვებზე და უცხოურ ტანგოს ეტანებიან. ასე მოდური ტანგო კომერციის წყარო გახდა. ზოგს კერძო სასწავლებელი აქვს გახსნილი. მოსწავლეებს ჩუმად ამეცადინებს და ბევრ ფულსაც ხშოულობს.
საქართველოს ეროვნული საბჭო ყულაბებით ფულს აგროვებს თავდაცვის ფონდის გასაძლიერებლად. ქვეყანაში მიმოიქცევა რუსეთის მეფისდროინდელი სახელმწიფო საკრედიტო ბარათები, რუსეთის დროებითი მთავრობის ფულის ნიშნები, ამიერკავკასიის კომისარიატის ბონები, ასევე ოსმალური ლირა. ზოგიერთი ქალაქის თვითმმართველობა უშვებს საკუთარი ფულის ნიშნებს. ამ რამდენიმე დღის წინათ ქალაქის მეცხრე სამილიციო ნაწილის დროებით გამგეს გოგოლაშვილს მიუკლევია, რომ თბილისში დიდძალი ყალბი კერინსკის ფულები გამოაქვთ და რუსეთისკენ დაძრულ ტოლულთა შორის ასაღებენ. კარგა ხნის ძიების შემდეგ ყალბი ფულების მკეთებლის ბინისთვის მიუგნიათ, მილიციონერები სწრაფლ შემოარტყნენ სასტუმრო ბელვიუს შენობას, გაჩხრიკეს ტერ არუტინოვის ბინა და აღმოაჩინეს ფულის საკეთებელი მანქანა, საბუთები და მიწერ მოწერის ქაღალდები. მილიციის სპეცოპერაციას მაშინაც ბევრი თვითმხილველი ჰყავდა, თუმცა შეზარხოშებული თბილისელები ქეიფს მალევე დაუბრუნდნენ. Цыпленок жареный, цыпленок вареный, цыпленок тоже хочет жить. Его поймали, арестовали, велели паспорт показать. Паспорта нету, гони монету. აი ამ ადგილას იყო რესტორანი ამირანი, რომელიც მხოლოდ ერთხელ მოხვდა იმ დროინდელ გაზეთებში. პირველხარისხოვანი რესტორანი ამირანი იყიდება ამხანაგების მოურიგებლობის გამო. მიმართვა შეიძლება თვითონ რესტორანში, პუშკინის ქუჩაზე, ქართული სემინარიის შენობაში. წლის 25 მაისის საღამო. ქუთაისში უკვე დასრულდა შეხვედრა, რომელსაც საქართველოს ბედი გადაწყდა. თუმცა ამის შესახებ თბილისში ხვალ დილით პრესით შეიტყო. გაზეთში ერთ მეტად მნიშვნელოვან ინფორმაციას ვკითხულობ. ქუთაისიდან დაბრუნებულა ბატონი ნოე ჟორდანია. რა ხდებოდა დასავლეთ საქართველოში? ჟორდანია გერმანიის კონსულს ხდება. გერმანელების მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა ერთადერთ შემთხვევაში მოხდება. ქვეყანამ დამოუკიდებლობა უნდა გამოაცხადოს. ეს ულტიმატუმია. დამოუკიდებლობა დახმარების ფასად.
26 მაისს დილით თბილისში შეიკრიბა ამიერკავკასიის სეიმის უკანასკნელი სხდომა. კრება დიდხანს არ გაგრძელებულა. სეიმმა მოიხსნა ყოველგვარი რწმუნებულება და ამიერკავკასიის ფედერაცია დასჭილად გამოაცხადა. ხმა გავრცელდა, დამოუკიდებლობა ცხადდებაო, ხალხი სასახლისკენ დაიძრა, ზოგი იცინოდა, მხიარულობდა, ზოგი კი დუმდა და სევდას ეძლეოდა. მოვიშორეთ რუსი ბატონი მონობისაგან გამთავისუფლდით და ახლა გერმანიის უღელი დავიდგითო. ქართული სიმღერა რომ გაისმა რუსებმა დასცინეს. Пой, грузин, пой. Напишу через час. И могилу себе рой. После смерти. А теперь не могу не попросить. Похоронный сургуч на конверте. И за моей замесили корабли. Мы у Господа Бога поблажек не просим, только пыль. Да дорога и пуля вдогон, и кресты вышибает. Последняя осень по истертому золоту царских погон, и кресты вышибает. Последняя осень по истертому золоту царских погон. Напишу через час после смерти, а теперь не могу не просить. Эскадроны бегут без оглядки. У нас вся мир довесована, рисим у Господа Бога. Поблажек не просим, только пыль. Да дорога и пуля вдогон, и кресты вышибает. Последняя осень по истертому золоту царских погон, и кресты вышивает последняя осень по истертому золоту царских погон. ნაშუა დღეს დაახლოებით 4 საათსა და 50 წუთზე ყოფილი მეფის ნაცვლის სასახლეში თავს იყრის საქართველოს ეროვნული საბჭოს 42 წევრი და 36 კანდიდატი. სხდომას ხსნის ეროვნული საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ნოე ჟორდანი. ამიერიდან საქართველოს ხალხი სუვერენულ უფლებათა მატარებელია და საქართველო სრულ უფლებოვანი დამოუკიდებელი სახელმწიფოა. ამ სიტყვებს ამბობს კაცი, რომელიც ამბობდა საქართველოს დამოუკიდებლობას არ მიიღებს თუნდაც ხონჩით რომ მოართვანა. თავისუფლებაზე მცირე გამონაკლისის გარდა არც მისი თანაპარტიელები ფიქრობდნენ. რა შვებით თქვენ დაღუპავთ რუსეთის დემოკრატიას, წამოიყურებს ერთი დღით ადრე სოციალ-დემოკრატი კაკი წერეთელი. სამშობლო, ჩემო ლამაზო. სამშობლო, ჩემო ლამაზო. მთელი დღის განმავლობაში ყველა თავისებურად აღნიშნავდა დამოუკიდებლობის გამოცხადებას. სრაფია ვითალღა ცხოვრება ჩვენი მაშხუხეთ მობილო სრაფ გამოსალე მაშხუხეთ მობილო სრაფ გამოსალე ვინიცის რაგველი სამ დღეს ამხვალე ვინიცის რაგველი სამ დღეს ამხვალე მაშხუხეთ მობილო სრაფ გამოსალე მაშხუხეთ მობილო სრაფ გამოსალე მოგლები დაგმარხენ ცილსამარეში მოგლები დაგმარხენ ცილსამარეში მაშხუხეთ
დამოუკიდებელი საქართველოს პოლიტიკური ფორმა დემოკრატიული რესპუბლიკაა. დამოუკიდებლობის აქტის ყოველი მუხლის გამოცხადებას მეფის ნაცვლის ყოფილი სახლის გარეთ მომლოდინე ხალხი შრიამულითა და ტაშის გრიალით ხვდება. რამდენიმე პატრიოტმა ჩამოხსნა სასახლის თავზე მოფრიალე წითელი დროშა, რომელსაც ეწერა და здравствует российское учредительное собрание და ეროვნული სამფეროვანი დროშა აღმართა. მთავრობამ ეროვნული დროშა სასწრაფოდ წითელი დროშით შეაცვლევინა. შემდეგ ხალხის მოთხოვნით სამფეროვანი დროშა კვლავ აღიმართა და ეს ორი დროშა ერთად ფრიალებდა. სახელმწიფო თეატრის წინ ხალხი შეჩერდა. აივნიდან მათ სიტყვით მიმართა ვახტანგ კოტეტიშვილმა. მან მოიგონა კწანისის ველი და ქართველთა საგმირო საქმეები. შეკითხვაზე ვფიცავთ, რომ სისხლით დაიცავთ დღესაღდგენილ საქართველოს. ხალხმა შესძახა ვფიცავთ. იმ დღეს არავის გახსენებია, რომ პირველად თავისუფლების იდეა ილია ჭავჭავაძემ 1905 წლის 6 მარტს თავადაზნაურთა თათბირზე გაახმოვანა. რასაც ცისკარში ნოე ჟორდანიას წერილი მოყვა. გაზეთი ცისკარი მე-7 ნომერი, ქართველი ხალხი და ნაციონალიზმი. ავტორი ნოე ჟორდანია. ქართველი ინტელიგენცია და მათი მედროშე ილია ჭავჭავაძე მუდამ საქართველოს განთავისუფლებაზე ოცნებობდა, მაგრამ სულ ტყუილად. მან დიდი შრომა გასწია იმისთვის, რომ რაიმე გზით მიეგნო ხალხის გულისათვის და შიგ ეროვნულობა დაესადგურებინა. მაგრამ მისმა ამდენი ხნის მუშაობამ მუქთად ჩაიარა. მისი ეროვნული დროშა ხალხმა ერთი დაკვлит უარყო და მის ალაგას ააფრიალა ინტერნაციონალური დროშა. გაზეთი ივერია 1900 წლის 23 მარტი, 65 ნომერი. პატარა საუბარი, ავტორი ილია ჭავჭავაძე. ამ ქვეყანაში ხმა უნდა აიწონოს და არა დაითვალოს. გნებავთ თუნდ 10,000 კაცს ხელს მოვაწერინებ, რომ დედამიწა ხარის რქაზე და დგას და ნუ თუ ეს მცირეოდენ ცოდნე კაცისათვის საბუთია. ნუ თუ ამ 10,000 კაცის ხმა უფრო მეტს იწონის, ვიდრე ერთი ხმა გალილეი. თუ კაცი თვითონ ნოლია, გლეხია თუ თავადი. 1000 ამისთანა ნოლები, რომ ხელი-ხელ ჩართულად გაგვიმწყრიოთ, მაინც ნოლია და ნოლი. ეს ხომ პირველი კლასის გიმნაზიელმაც იცის და რატომ ბატონ ჟორდანიას არ ასწოდნია. გაზეთი კვალი 1900 წლის 2 აპრილი, მე-14 ნომერი. ყბადაღებული ქართველი ხალხი, ავტორი ნოე ჟორდანია. სახელოვანმა ილია ჭავჭავაძემ თავისი ერთი ყუმბარა ამ 10,000 კაცსაც ესროლა და თან გამოუცხადა, თქვენ ნოლები, ესე იგი არაფერი ხართო. მაგრამ რადგანაც მთელი ჩვენი ხალხი ასეთი ნოლებისაგან შედგება, მას ყველა წყალწაღებული ყოფილა. აი სადამდე მივიდა ივერია. იმედია ამ შეურაცხყოფას არ დაივიწყებს ასე ყბადაღებული ქართველი ხალხი. ნოე ჟორდანია ამ სტატიას 3 წერტილით ამთავრებს. გაზეთი ივერია 1900 წლის 16 აპრილი, 91 ნომერი. ქარაფშუტობა, ორთავიანობა და ორპირობა უმეცრისა. ავტორი ილია ჭავჭავაძე. რისი თქმა გნებავთ ამით, რასაც უკანასკნელი სიტყვები ამბობენ, ბატონე ჟორდანია? რომ ვეღარას გახდით, რა საქართველოს ერთთან მაბეზღებთ განა? ეს რა საქმეზე აქესებთ ქართველ ხალხს? რომ იმედია ამას არ დაივიწყებს საქართველოს ხალხიო და 3 წერტილით ამთავრებთ თქვენს სიტყვას. რა გნებავდათ ამითი გეთქვათ და რა დაგრჩათ კიდევ სათქმელი, რომ 3 წერტილი ჩაურდეთ ამ სიტყვებს ბოლოში. ღმერთმა შეგინდოთ ეს უკადრისი თუ უარესი არასაქციელი. ეს საგაზეთო პოლემიკა წიწამურის ტრაგედიით დაგვირგვინდა. აშკარაა და აშკარად ვიტყვი, ილიას მკვლელებს რომ შეეძლოთ საქართველოსაც მოკლავდნენ, წერდა ვაჟა-ფშაველა. ეს სიტყვები ქართულ სოციალ-დემოკრატებს ეხებოდა. მათ ვინც უარყოფდნენ ენას, ეროვნებას და თვით ტერიტორიასაც კი. მათ ვინც ილია ჭავჭავაძეს უნაყოფო ხეს, ნაფოც თუ შხამიან ბალახს ადარებდა და ცხოვრების ნიადაგისაგან მოკვეთას უქადდა. 11 წლის შემდეგ 1918 წლის 26 მაისს სიონის ზარების გუგუნი ახალი ეპოქის დაწყებას იუწყება. რამდენიმე ახალგაზრდა მთაწმინდაზე ადის და ილიას საფლავს ჩასახავს. საქართველო თავისუფალია. დაეთუნდ მოუკვდე არ მეშინია. მაგრამ კი ისე, რომ ჩემი კვალი ნახონ მათ ვინცა ჩემს უგანულია, უკან აღასრულა მან თვისი ვალი.
შენ გააკეთე ქვეყნისთვის ის, რაც ტოლფასია 9 თვალამზის. ილიას მიერ გაგურებული თავისუფლების ბორბალი თვითონ მიგორდა 1918 წლის 26 მაისს და მიგორავს ეხლაც. მიგორავს ჩუმად, მაგრამ დანიშნულების ადგილას მაინც მიგორდა. Gani puchkana Iha vardi elazela Shen taqvavdi turpa Shen tikhare turpa Chemo Shen taqvavdi turpa Shen tikhare turpa Chemo Am ქვეყანიდან იმ ქვეყანაში მიდის გემი და ჩასხედით მასში გასი ფრინა ბოგემო დანიავს მიეც ფიქრი ჩემი დანიავს მიეც ფიქრი ჩემი მithari